გამარჯობა. რაღაცნაირი ნარატივი გამოჩნდა ეგრეთ წოდებულ სივრცეებში და ეს ნარატივი როგორ ჟღერს ახლა რა? თამარ მეფე როგორი იქნებოდა და ლელა წურწუმეა სურათი გვერდზე. ხوارსებობს რაღაცა ზღვარი. ხوارის რაღაცა ხაზი რომელსაც არ უნდა გადახვიდე რა. Visat cuțams da, visat gujera da, visat vinț pati uscem, sa cutare cu ecnis istoria asta, sarc nu e bas, vici drot, am arme pe smintan adac, sa mu ciclu eclesia, sa au șera scoli, ho? Oela zem țire, es mito arunda gada cu etu, es hazi, da, arunda mu guac eno și urat scopa, da, mere me ure, ca so. Vinț aketep, sa amas da, aketep, zui amas, aketep, znați coțuri, propaganda, amas meti, aravina raketep, zi mito, se sinam duile și nabozuari, lela, curțumia, Are cocainchiki, mamuli ceas, coli, da, meti arapeli statusi arag, maga, sa zuga doi bistuis. Visa zuc mostos, magi sa simgerebi, adges da us minus mara. Vici, trebuie, ona na narcotici dai tire, se mamuli ceas, da, meu redres, coce manga, mă ușuiesc gareta, rasem sa hureba, escali, han, nacep sukmem, han, coce sukmem, han, tragis, ceule, tragis, motamase, bozi, ara, meti aravina rarida. Nu ar gadmo, ara, sigur mi se ulă, nu ar gadmo, hoalt, calbat, nu lela, x, da, zararis, gadmo sa sfeli. Echaus, nu am etani, gacer dimag. Da, i se guesmis, roam, hazaradze, ma, sakutar de daze rocerden, sexualul, znobebze, poezia, ta ima, da, vii, sada, chadevit, puli, razgan, no copiere, ca cartologie, ima, zvigeb, da, gacer di, tra, tragi, da, ene, ai tu rame, zunda, icaude, sahem, tipo, ho, unda icaude, se set, grdznobeb, sa zugaduje, baš, unda icaude, mis, memku dreoba, sulier, scultur, religius, da, runa, mis, se saravi, zi, mis, așoale, ba, gadmovide, sahet, da, še urat, opam, ia, eno, ziri, da, standarde, რომელზეც დგას ქართული სახელმწიფოებრიობა, ძირითადად ჩვენი სამშობლო, ხო, ემოციური განცდა არ არის მარტო სამშობლო, როგორც ბიძინა ივანიშვილი ამბობს. სახელმწიფო უნდა იცავდეს იმას, რაც ერისთვის ღირებულია, მაგრამ თუ სახელმწიფო არ იდგება ესეთ ღირებულებებზე, მაშინ როგორი სახელმწიფო გექნება და როგორი იქნება შენი სამშობლო, შე უტვინო და რაღაცა ტექსტები რო ლაპარაკობს იგი ივანიშვილი. Cartul იოცნება წლების მანძილზეა ეწევა ნარკოტიკის ფარულ ვაჭრობას საზოგადოებაში პროსტიტუციის წახალისებას ყველაფერს აკრძალულს ყველაფერს ანტილეგალურს იმიტომ რომ ესაა შემოსავლიანი ბიზნესი და ამ შემოსავლიან ბიზნესს ყავს თავისი დედოფლები და თავისი მეფეები ერთ-ერთი მათგანია ეგრეთ ო თამარ მეფეს არ გავს სხვათა შორის თუნდაც ვიზუალიზაციით Lela Curțumia, Lela Curțumia, Gauzert Chatlach, Nabozuar, Barigis, Dedopal, Staris, Narcodileris, Akartveloș. Și eu, Meti Araplist, cum ar minda, da, magas mi-a acțiet curat, greba, da, magas mi-a acțiet, sakutari, da, nici nu leba, da, și uiți, trai, urzino, tam cu la per, saidan, modis, saidan, nirev, zis cu la peri, satave, saidan, nirev, da, curat, greba, kide, ertel geune, bitra, nu gakuhtit, izulebuls. 24 საათიან რეჟიმში გაგინოთ თქვენ ერთად რა ნარკო მომხმარებლებო თქვენ ქართული ოცნების ხელისუფლება და ნარკო რეალიზატორებო ერთად არ მინდა ახლა იმის გარჩევა ნარკო მომხმარებელი უფრო დიდი ცოდვილია თუ ნარკო რეალიზატორი ქართული ოცნება ორივე გაღწნილების ერთად მატარებელია და ისვით ეს ლელა ძურწუმია ბიძია აკეიფეთ თქვენს პურმალიზზე მიიწვიეთ თქვენს იმაში ყავდეთ ნასეთკად დავერბოვკებული გინდათ ნაცებში შეგზანვეთ გინდათ კოცებში რაც გინდათ ისაკეთეთ ოღონდ იქეთ აი იქ რაღაცა ზღვარი რო არსებობს ხო რომელსაც არც სამწუხაროდ საპატრიარქო არიცავს არც სახალხო დამცველი არიცავს არც სახელმწიფო არიცავს და არიცავს ხო და ვართ უბრალო ხალხი დარჩენილი და ვართ ჩვენ გრძნობებში და ვართ ჩვენს იმ იდეალურ სამშობლოში რომელიც ჩვენმა დედებმა და მამებმა გადმოგვცეს წიგნებიდან და გადმოგვცეს ჩვენი ისტორიიდან აი იქ ნუ ჩაგვიჯვამთ თქვენი დედა შევეცი მადლობა